მოგესალმებით. თქვენ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს გარემოს დაცვის კომისიის თავმჯდომარე და ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომისიის წევრი ხართ. მოდით პირველ რიგში იმ საკითხებზე ვისაუბროთ, რომელიც საზოგადოებაში არაერთგვაროვან შეფასებებს იწვევს. დავიწყოთ პანორამა თბილისით. რა სიტყვით პანორამა თბილისის პროექტზე, როგორი იქნება მისი ზემოქმედება ქალაქის ეკოლოგიაზე? გარდა იმისა, რაც ჩამოთვალეთ თქვენ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოში, მე კიდე ერთი სტატუსი მაქვს, ეს არის ეროვნული ფორუმის წევრი ვარ, ფრაქცია ეროვნული ფორუმის. პანორამა თბილისთან დაკავშირებით მოგეხსენებათ თქვენ, რომ დიდი აჟიოტაჟი იყო გამოწვეული, მაგრამ მე პანორამა თბილისის განხორციელების პროექტში ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ, თუმცა აქ არის ერთი თუმცა პროექტი, რომელიც დამატებით იყო შემოტანილი ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოში და თქვენ იცით, რომ ეს არის თავდორის მთის განაშენიანება არა პანორამის ფარგლებში, არამედ გასართობი ცენტრის მოწყობის ფარგლებში, სპორტული ცენტრის აშენება იგეგმება. რა თქმა უნდა, ეკოლოგიურ მდგომარეობაზე ეს მოახდენს ზეგავლენას, ვინაიდან და რადგანაც წარმოქმნილი პროექტის მიხედვით, იქ სადაც უნდა განხორციელდეს უშუალოდ პროექტი, ძალიან ბევრი ხენარგავის მოჭრა იგეგმება. იყო ნათქვამი თითქოს, რომ ლანდშაფტი არ დაზიანდებოდა, არ შეეხებოდნენ ნარგავებს, მაგრამ ძნელად არის წარმოსადგენი, რომ იმ პროექტის განხორციელების ფარგლებში, რაც არის დაგეგმილი, ეკოლოგიურ მდგომარეობას საფრთხე არ შეექმნას. თუმცა იყო არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ისეთი საზოგადოებრივი სივრცე იქნება, სადაც ადამიანები შეძლებენ დასვენებას, უბრალოდ თბილისელები ავლენ და გაატარებენ იქ დასვენების დროს. რა თქმა უნდა, ეს არგუმენტიც ჭვებს იწვევს, ვინაიდან თაბორის მთაზე განხორციელებული იმ პროექტით არ ამგონია მე და თქვენ შესაძლებლობა გვექნეს, რომ აღნიშნულ სივრცეში მოვახერხოთ დასვენება, ვინაიდან ის ბიზნესი, რომლის განხორციელებასაც აპირებენ, მთელ მსოფლიოში ძალიან ძვირადღირებულ ბიზნესს წარმოადგენს და ადამიანებს, რომლებიც ეკონომიკურ გაჭირვებაში არიან, ნამდვილად არ მიუწვდებათ ხელი მსგავს ფუფუნებაზე. რა თქმა უნდა, ეს მეორე საკითხია, რაც შეეხება ეკოლოგიას, 13,000-მდე ხეზე არის რამდენადაც პროექტის წარმოადგენლებმა გითხრეს, დასკვნა დადებული, რომ არიან დაავადებულები. ოღონდაც არ იყო წარმოდგენილი დაავადების რა ხარისხი იყო, გაიჟღერა იმანაც, რომ ყაზბეგის ქუჩაზე მოჭრილ ხესთან დაკავშირებით ერთ-ერთი კომპანიის საქმე მოგეხსენებათ, რომ პროკურატურაშია გადაგზავნილი და თითქოს იმ კომპანიამ გააკეთა. მე დაზუსტებით ვერ გეტყვით, არის თუ არა ის კომპანია, უბრალოდ სახელები ძალიან ემთხვევა ერთმანეთს, იმ შემთხვევაში იყო Forest Company და ამ შემთხვევაშია Forest Consulting-ი, აკავშირებთ თუ არა მათ რაიმე ერთმანეთთან, მე ზუსტად ვერ გეტყვით, თუმცა ამ შემთხვევაშიც იმ ხეებთან დაკავშირებით, იმ რაოდენობის ხენარგავებთან დაკავშირებით, რასაც დაზღუნავდებს, ნამდვილად შეიძლება ალტერნატიული ექსპერტიზა დაინიშნოს, თუმცა ჩვენ ჯერ რეალურად არ გვინახავს განაშენიანების რეგულირების გეგმა, მე პირადად არ მინახავს და გასცემს თუ არა არქიტექტურის სამსახური ამ სახით, ან გამწვანების საქალაქო სამსახური უბრალოდ ამ ხეების ჭრაზე ნებართვას ეგ მეორე საკითხი იქნება. თქვენ საკმაოდ მწვავე განცხადებებით გამოხდით თაბორის მთის პროექტის შესახებ. ბრძანეთ, რომ იქ უამრავი ხის მოჭრა იგეგმება. დაახლოებით ასეთი ტიპის განცხადება გააკეთა ალეკო ელისაშვილმაც. იქნებ უფრო დეტალურად გააცნოთ საზოგადოებას თქვენი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მე საკრებულოს ხდომაზე უარყოფითი გადაწყვეტილება მივიღე და თაბორის მთაზე განსახორციელებელ ამ პროექტს არ დაუჭირე მხარი. ეს იყო ჩემი მყარი პოზიცია და რა თქმა უნდა პოზიცია არ შემიცვლია, ხოლო იქ რა დაემართება იმ ხენარგავებს, რომელზეც დევს დასკვნა მე უკვე ვისაუბრე. თუ ხართ საქმის კურსში პავლოვის ქუჩაზე მოჭრილი ხეების შესახებ გამოძიების მიმდინარეობის თაობაზე. გამოძიების მიმდინარეობის თაობაზე პროკურატურიდან მე არ მაქვს გამოთხოვილი ინფორმაციები, თუმცა
ფაქტია, რომ ძალიან გაჭიანურდა იმ რაოდენობის ხის მოჭრაზე დასკვნის დადება და ძიება, რომელსაც არის საქმე აღძრული, ვიცი რომ ხარემ, რომლის მიმართაც არის აღძრული საქმე, ალტერნატიული ექსპერტიზა მოითხოვა და ეს არის ის ზედაპირული ინფორმაცია, რისი მოძიებაც მე შევძელი მერიის გამწვანების საქალაქო სამსახურიდან. როგორ ფიქრობთ, მაშინ როცა თბილისი პირველ ადგილზეა დაბინძურების, მანქანების გამონაბოლქვების მხრივ, უფრო აქტიური ხომ არ უნდა ყოფილიყავით თქვენი პოზიციიდან. რა წინადადებები გქონდათ და რა გააკეთეთ მათ განსახორციელებლად? მოკლედ, რაც შეეხება ეკოლოგიური მდგომარეობის სიმწვავეს თბილისის ტერიტორიაზე, ეს არ არის ახალი პრობლემა და ყველამ ვიცით, რომ ეს ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილები არის ყველაზე დიდი წილის შემცველი ამ დაბინძურების კუთხით. ჩვენ რაც გავაკეთეთ, ეს იყო სტრატეგია, რომელიც ქალაქ თბილისის მერიამ შემოიტანა და საკრებულომ დაამტკიცა. რა თქმა უნდა, სტრატეგიის შემუშავებაში აქტიურად ვიყავით ჩართული და ყველა ეტაპზე ვიღებდი მონაწილეობას, ხოლო რაც შეეხება უშუალოდ მანქანებს, ტექნიკურ დათვალიერებას გულისხმობთ, აკრძალვებს გულისხმობთ, ეს არ არის თბილისის მუნიციპალიტეტის პრეროგატივა, ეს არის მთავრობის პრეროგატივა და ამ მიმართულებით ალბათ გადაიდგმევა ნაბიჯები, იყო აქცენტები დასმული. ხოლო რა გავაკეთე ეკოლოგიური მდგომარეობის გაჯანსაღების კუთხით, ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე შევეცადე და რა თქმა უნდა გავიტანეთ, რომ დოკუმენტიც მაქვს ტერიტორიული დასასვენებელი ადგილების მოვლა პატრონობის წესში. ძალიან ბევრი ცვლილება შევიდა ჩემი ინიციატივით, ასევე იყო ცხოველების მოვლა პატრონობის წესი, მათთვის გასასეირნებელი ადგილების გამონახვა. თქვენ იცით, რომ საკრებულოში ზონალური ცვლილებებთან დაკავშირებით შემოდის ძალიან ბევრი წინადადება და ჩემი კომპეტენციის ფარგლებში ძალიან ხშირად ყოფილა, რომ მიიღია უარყოფითი გადაწყვეტილება, მირჩევია კოლეგებისთვისაც და ძალიან ბევრი ადგილი გადამირჩენია სარეკრეაციო ზონის სტატუსის მოხსნას თბილისში. საკმაოდ მწვავედ დგას City Park-ის საკითხი. ეს არის პრობლემა, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. თბილისის მერმა განაცხადა, რომ კომპანიასთან დადებული ხელშეკრულების გაუქმება რთულია და თითქმის შეუძლებელიც. თუმცა არიან დეპუტატები, რომლებიც ამბობენ, რომ City Park-სა და თბილისის მერიას შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში არის მნიშვნელოვანი ნიუანსები, რომელიც ხელშეკრულების სამართლებრივი შეჩერების საშუალებას იძლევა. თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ არის ნამდვილად შესაძლებელი ამ ხელშეკრულების შეჩერება და თუ არის, მაშინ რატო ვერ აჩერებს მერია? მოკლედ, ჩემს ღიმილს იწვევს ის ფაქტი, რომ ხელშეკრულების შეჩერება არ ძალუძს რომელიმე მხარეს, თქვენ იცით, სახელმწიფოს შორის ხელშეკრულებები ირღვევა ხოლმე და City Park-ი არ წარმოადგენს ისეთ ორგანიზაციას, რომელთა ხელშეკრულების დარღვევა არ შეიძლება. აქ საუბარია იმ 25 მილიონზე, რომელიც სახელმწიფოს დაეკისრება. იმ შემთხვევაში თუ კი City Park-თან დაარღვევს ამ ხელშეკრულებას, მაგრამ მე დავეთანხმები იმ დეპუტატებს, რომლებიც ამბობენ, რომ არის ნიუანსები, რომლის საფუძველზე შეიძლება საკითხი დადგეს ხელშეკრულების შეწყვეტის თაობაზე. მაგალითად, მე გეტყვით რამოდენიმე ფაქტს. პირველივე წელს City Park-ს ჰქონდა ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულება, რომ უნდა მოეწყო აღნიშნულ ტერიტორიებზე, სადაც მანქანები ყავს გაჩერებული, ელექტრონული გადახდის აპარატები, მაგალითად 30 აპარატი უნდა დაედგა. საქართველოს ბანკმა და TBC ბანკმა რომ დადგა აპარატი, სადაც შეიძლება რომ City Park-ის ერთჯერადი ან მრავალჯერადი მოხმარების ბილეთი აიღოს მომხმარებელმა, ეს სრულად არ ათავისუფლებს მას იმ ვალდებულებისგან, რაც იყო მაგალითად ჩადებული ხელშეკრულებაში. ასევე მაგალითად საბურავების დამჭერი მოწყობილობა უნდა ქონდეს აუცილებლად და იყენებდეს City Park-ს, რომელსაც არ იყენებს და ხელაღებით ყველა მანქანა, რომელიც დგას ისეთ ადგილზე, სადაც არ არის მითითება, რომ City Park-ის არ აქვს საბუთი City Park-ის დგომის ადგილზე, მას გადაყავს საჯარიმოდ და ასე შემდეგ. ბევრი ნიუანსია, რაზეც შეიძლება იურისტები დასხდნენ და გაარკვიონ ამ
პუნქტების და მუხლების დარღვევის შემდეგ შეიძლება თუ არა გაწდეს ხელშეკრულება და შეიძლება თუ არა ის 25 მილიონი დაეკისროს თუ არა თბილისის მერიას. თბილისის მერია აცხადებს, რომ არ არის 25 მილიონი ბიუჯეტში. ოპონენტები ამბობენ, რომ შეიძლება გამოინახოს და აპელირება იმაზე, თუ რამდენია შემოსავალი City Park-ისთვის ყოველწლიურად. ძალიან მკაფიოდ წერია ხელშეკრულებაში, რომ პირველივე წლიდან უკვე თუ მეორე წელია მილიონზე ნაკლები შემოსავალი არ უნდა კონდეს და ეს ყოველწლიურად წლების მიხედვით ხელშეკრულებაშია ჩადებული, როგორ იზრდება. და თუ კი იქ ერთ-ერთი მოცემული ფორმულა იმ ფორმულას გამოვიყენებთ, საკმაოდ დიდი შემოსავალი აქვს ბიუჯეტს და თუ კი გადავიხდიდით ჩვენ ამ 25 მილიონს, ალბათ შეგვეძლო 5-6 წელიწადში უკან ამოიღო თბილისის ბიუჯეტს, თუმცა არის მუხლები წარმოდგენილი დღევანდელ ბიუჯეტში, საიდანაც შეიძლება ეკონომიკები გაკეთებულიყო და გადახდილიყო ეს საჯარიმო სანქცია. მე გეტყვით, რომ ძალიან დიდ ტვირთად აწევთ თბილისელებს ზოგადად მოუწესრიგებელი პარკინგები, რა თქმა უნდა, City Park-ს უნდა მოეწესრიგებინა არა ისეთი წესით, როგორი წესითაც არის. მაგალითად, უნდა დაედგა დროის ამთვრელი მანქანები. თქვენ ალბათ ვერც ერთ ადგილს ვერ მეტყვით თბილისის ტერიტორიაზე, სადაც ეს დროის დათვლის ავტომატები თუ მანქანები არის. ესეც ხელშეკრულების ერთ-ერთ მუხლშია ჩადებული და ესეც დარღვეული აქვს City Park-ს. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, თქვენ უკვე გაეცანით კოოპერატიული ბინადრობით დაზარალებულთა ცენტრი ერთობის განცხადება, სადაც ისინი 2017 წლის ბიუჯეტში საკითხის მოგვარების გათვალისწინებას ითხოვენ. ვიცით ისიც, რომ წინა წლებშიც დააყენეთ თქვენ ეს საკითხი, თუმცა შედეგი არ გამოიღო. წელს თუ გამოვა რამე და როგორ ფიქრობთ, რატომ გვიხდება კითხვის გამოვა რამეს დასმა? დიახ, წინა წელშიც არ იყო კოოპერატიული ბინადრობით დაზარალებული ადამიანებისთვის განსაზღვრული თანხა ბიუჯეტში. მე დავაყენე აქ საკითხი და ჩადეს რამდენიმე მილიონი ბიუჯეტში, მაგრამ ეს ჩადებული თანხა დარჩა ფურცელზე და არავის არ გამოუყენებია. ეს უფრო მძიმე და მნიშვნელოვანი საკითხია კოოპერატიული ბინადრობით დაზარალებული ადამიანებისთვის იმ ვალის გასტუმრება, რომელიც სახელმწიფოს აქვს ვალად აღიარებული. ეს არ არის თბილისის მუნიციპალიტეტის ვალი, ეს არის სახელმწიფოს ვალი, რომლის გასტუმრების ვალდებულება აქვს ფინანსთა სამინისტროს როგორც ვალისა. ამ მიმართულებით გამოვიდა პრემიერის განკარგულება, რომელიც თხოვდა თბილისის მუნიციპალიტეტს, რომ მოეძიებია ფართები ეკონომიკის სამინისტროს ბალანსი არსებული, მოეთხოვა ეკონომიკის სამინისტრო მას გადასცემდა, რომ შემდეგ როგორც ვალი ისე გაესტუმრებინათ თბილისელებისთვის. ამ მიმართულებით ქონების მართვა ამბობს, რომ ნაბიჯები არის გადადგმული, რომ რაღაც საბუთებია შეგროვებული და იწყებენ მუშაობას, თუმცა ჯერ რეალური შედეგი ნამდვილად არ აქვს. არც ერთი კოოპერატიული ბინადრობისთვის არანაირი ქონება არ არის გადაცემული. თუ არ ჩავთვლით 2010 წლამდე რა ქონებებიც იყო გასტუმრებული. მე კვლავ მოვითხოვ, რა თქმა უნდა, დავაყენებ საკითხს, რომ ბიუჯეტში იყოს ასახული აღნიშნული თანხა, თუმცა წინა წლებისგან გამომდინარე, წინა წლების გათვალისწინებით, თუ ეს თანხა არ გაიხარჯა მიზნობრივად, მაშინ ბიუჯეტში ჩადებულ თანხას აზრი არ აქვს შემდეგ მუხლიდან მუხლში გადანაწილდება და გადათამაშდება ხოლმე. მით უმეტეს, როდესაც უმრავლესობით არის წარმოდგენილი ქართული ოცნება საკრებულოში, არავის არ უჭირს მუხლიდან მუხლში ამ თანხების გადატანა. მე ვფიქრობ, რომ უფრო სხვა მიმართულებით უნდა წავიდეს მუშაობა ცენტრალურ მთავრობასთან ამ კოოპერატიული ბინადრობებით დაზარალებული ადამიანებისა და მე მათთან მაქვს ძალიან მჭიდრო კომუნიკაცია და ჩვენ აუცილებლად დავსახავთ სამოქმედო გეგმებს. საზოგადოების ნაწილი თბილისის მთავრობის მუშაობით უკმაყოფილება. ამბობენ, ერთის გაკეთებით ორ სხვას აფუჭებენ. უკმაყოფილებას გამოთქვამენ მუშაობის ტემპის გამო. თუ ეთანხმებით ამ აზრს და რომელ სასწრაფოდ მოსაგვარებელ პრობლემებს ჩამოთვლით?
ძნელია თბილისის ქუჩებში მოძრაობდა და მაგალითად არ ეთანხმებოდა მოსაზრებას, რომ ტემპები ძალიან თავიდან დავიწყებ მაგას. ეს ამჭერთ უპასში. ხო, თან ცოტა